მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ასე თემაზე, საჯარო ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე, სიჩუმეს როდის დაარღვევს კონკრეტული პიროვნება. როდის დაარღვევს სიჩუმეს? როგორც ხედავთ, ტაროს გაშლა ეხება დროებით დაშორებულ წვილს. Da, თქვენ გაინტერესებთ, როდის გადმოდგავს ნაბიჯს, როდის დაგეკონტაქტებათ, როდის მოგწერთ და ასე შემდეგ, როდის მოისურვებს ისევ ურთიერთობაში დაბრუნებას. Ესე იგი, სიჩუმეს როდის დაარღვევს? Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Ხუთ პოზიციად, შესაბამისად ხუთი შეკითხვა დაისმევა. Პირველი შეკითხვა. Manamde gamoizeret taros arxe, visas ar gamogizeriat, rom ar gamogchet ai eseti taros saįaro gašlebi. Pirveli shegitva, ratom aris gačumebuli? Meore shegitva, ras pikrobs urtiertobis aghdgenaze? Mesame, rogor moikceva momavalši? მეოთხე, ღირს პირველი ნაბიჯის გადადგმა? მეხუთე, რჩევა ტაროსგან? Აი ესე, ესე გამოიყურება ეს სქემა. Პირველი, რატომ არის გაჩუმებული? ვისაც აინტერესებს ახლა ეს საკითხი, დარჩით მიყურეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Პირველი, რატომ არის გაჩუმებული? Რატომ არის გაჩუმებული? Მიეცით ამ ადამიანს საშუალება, მიეცით ამ ადამიანს დრო, უნდა რომ მოიფიქროს. Გზებს ეძებს. Შეიძლება უნდა კიდევაც უკან დაბრუნება და გზებს ეძებს, ნახეთ. Ფიქრის რეჟიმშია ეს ადამიანი. Ფიქროს, ფიქროს, ფიქროს. Ბევრ ამაზე ფიქროს, გადაფასებებს ახდენს. Ეხლა ამ ეტაპზე თითქოს რაღაცა ისეთი სტაგნაციური მდგომარეობა აქვს. Da, უნდა რომ გამოვიდეს აი რაღაცაი ამ ჩიხიდან, ამ გამოუვალი ფიქრებიდან. Რა ხდება, როგორ შეიძლება რომ თქვენ დაგიბრუნდეთ, თქვენ დაგიბრუნოთ, როგორ შეიძლება რომ დაბრუნდეს აი ამ ურთიერთობაში, გზებს ეძებს, გესმით, გზებს ეძებს. Ის კარები, რომელი კარებითაც გავიდა, თითქოს აღარ უნდა იმ კარებით დაბრუნება. Იმიტომ რომ შეიძლება დაკეტილი დახვდეს. Da, ამიტომ სხვა კარს ეძებს. Ну, რაღაც ესეთი სიტუაცია. Ამასთან დაკავშირებით, სხვადასხვა მოწყენილიც არის, დაძაბულია ეს პიროვნება. Და თან იცით ახსენდება ის მომენტები, როცა ბედნიერი იყო ამ ურთიერთობაში. Აი ეს რაღაცა ბედნიერებაც ახალისებს. Თითქოს ეს ბედნიერება, ეს ბედნიერი მოგონებები ერთგვარი მუხტია იმისთვის, რომ ახალისებს ამ ადამიანს, რომ ისევ გადმოდგას ნაბიჯი, ხო ხვდებით? Მეორე, რას ფიქრობს ურთიერთობის აღდგენაზე? Რას ფიქრობს ურთიერთობის აღდგენაზე? ცხრიანის მონეტები ამოვიდა აქ. Ამ ადამიანს აქვს იმედი, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია ნაბიჯის გადმოთქმა და ურთიერთობა აღდგება. Აი ამ იმედით არის და სანამ ნაბიჯს გადმოდგავდეს, მანამდე რაღაც საკითხებს აგვარებს. Საკითხებს აგვარებს, რომ მოძლიერდეს, ეს არის უფრო მატერიალური მისი საკითხები, შეიძლება ჯანმრთელობის საკითხებიც იყოს. Მოკლედ, ყველაფერს აქცევს ყურადღებას და თან პარალელურ რეჟიმში ფიქრობს თქვენზე. Იმდენად არის გადართული თავის საქმეებზე, რომ თითქოს არც უნდა რომ იფიქროს ამ ამბავს, იმიტომ რომ განცდებში მიდის. Ეს არ არის უბრალო თემა მისთვის, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი მისთვის, ნაბიჯის გადმოთქმა თქვენთან და იმისათვის, რომ არ დაიძაბოს, არ გადაიწვას გონება და ასე შემდეგ, რაღაც ამჯობინებს, რომ სხვა რამეებზე გადაერთოს. Ეს სხვა რამე, როგორც გითხარით, არის მისი საქმიანობა. Ნახოთ მესამე, როგორ მოიქცევა მომავალში? Როგორ მოიქცევა? ოთხიანის თასები ჩანს. Ეს ადამიანი ფიქრობს, ფიქრობს, ფიქრობს და იცით რაზე ფიქრობს, რომ ძალიან გვიანაც არ მოუვიდეს
ნაბიჯის გადმოდგმა. წინააღმდეგ შემთხვევაში, რაც უფრო გვიან მოხდება ნაბიჯის გადმოდგმა, მით უფრო გაცივდება, ხო, ეს გრძნობები და ეს მუხტი, ასე ვთქვათ, ურთიერთობის მუხტი. Ამიტომ ფიქრობს აი ამაზე, რომ დროულად იმოქმედოს, არ გაუშვას ეს შანსები ხელიდან საბოლოოდ. Მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი, აი აქ მეოთხე კი არ და მესამე არკანზე როგორ მოიქცევა მომავალში. აქ ჩავეკითხოთ. Როგორ მოიქცევა სამიანის კვერთხები ჩანს ნაბიჯის გადმოდგმა მომავალში. Ნაბიჯის გადმოდგმა მომავალში და ერთი სული აქვს, როდის აღდგება თქვენი ურთიერთობა და როდის დაგიბრუნებთ თქვენ როგორც სულიერ მეგობარს, როგორც პარტნიორს, როგორც აი მეწყვილეს. აქვს ამის სურვილი, აქვს. მეოთხე ღირს პირველი ნაბიჯის გადადგმა, თქვენი ნაბიჯის გადადგმა ვნახოთ აბა თუ ღირს. Ისეთ რა არის თქვენ ისედაც გადადგმული გაქვთ ნაბიჯი და ეს პიროვნება ამას ძალიან კარგად ხედავს და ამჩნევს, რომ თქვენ გინდათ მასთან ურთიერთობა. Უბრალოდ რაღაცის გამო, თითქოს თქვენი კამათი, თქვენი ბოლო დროინდელი საუბარი ეხებოდა წარსულს. აი ამ წარსულის გახსენებით და აი ამ რაღაცის გახსენებით და რაღაცა საკითხზე ფოკუსირებით თქვენ გააფუჭეთ აი ეს ურთიერთობა. Და მოხდა ის, რომ ეხლა გაჩერებულია ეს თქვენი ურთიერთობა. Წარსული, ამიტომ გეუნებით ჩემო მეგობრებო, რომ წარსულზე აღარ უნდა იფიქროთ, წარსულზე აღარ უნდა იფიქროთ. წარსული აღარ უნდა გააღვივოთ, არ უნდა დააბრუნოთ წარსული. რატომ? იმიტომ, რომ წარსულის მოვლენების გახსენებით ხდება იმ წარსული მოვლენების ენერგეტიკული ვიბრირება. Ცოცხლდება, გესმით? Ის წარსულში ჩარჩა, მაგრამ თქვენი ფიქრებით აცოცხლებთ აი იმ წარსულის რაღაცა ცუდ მოგონებებს. იწყებს ეს ვიბრირებას, ენერგეტიკულ ვიბრირებას და არ არის გამორიცხული, რომ ისევ განმეორდეს მომავალში. თუ არ განმეორდება და აი ასეთი შედეგები მოყვება. Ამიტომ წარსულის თემებს არასოდეს აღარ შეეხოთ. დაუსვით წერტილი და მორჩა. Იმ მოვლენამ დაასრულა თავისი მოქმედება და გადავიდა წარსულში და ამ დროს თქვენ იხსენებთ ისევ. Მოდით შევხედოთ ახლა აი აქ ჩანს ისი ორიანის კვერთხები, სადაც წარსულის თემა არის გაცოცხლებული. მეხუთე რჩევა ტაროსგან. Რჩევა ტაროსგან ვნახოთ. Აქ ჩანს თქვენი პარტნიორი, თქვენი საყვარელი ადამიანი, რომელსაც ელოდებით, რომ აი როდის გადმოდგავს ნაბიჯს, თუმცა თქვენ არ გინდათ პირველი ნაბიჯის გადადგმა. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ მას მოსწონხართ, მას უნდიხართ, მისთვის მნიშვნელოვანი ხართ და მართალი ბრძანდებით. მისთვის მნიშვნელოვანი ხართ. ჩანს როგორც კვერთხების მეფე. Როგორც კვერთხების მეფე ჩანს, ოღონდ ეს პიროვნება არის, წინა ვიდეოში მე გავშიფრი ამ პიროვნების ხასიათი მოკლედ. Ეს პიროვნება როგორია, იცით? Ძალიან ადვილად შეუძლია ზურგის შექცევა, მაგრამ მოაზროვნე პიროვნებაა. სამართლიანი ადამიანია, ძალიან სენსიტიური, რომანტიული, მგრძნობიარე. Თუ რამე შეამჩნია პარტნიორს, ძალიან ისე უცბად იცის გულიდან ამოღება მისი, გესმით? ამიტომ უნდა გაუფრთხილდეთ აი ამ სენსიტიურ ადამიანს. ძალიან კარგი მეგობარია. Ძალიან. შესანიშნავი ყურადღებიანი მეგობარი, თქვენ რომ არაფერს არ მოგაკლებთ აი ისეთი, სანამ მასთან იქნებით ურთიერთობაში. გვერდში მდგომი. აი, გვერდში მდგომი. Და მინდა გითხრათ, რომ აი ეს ადამიანი თქვენ გაგაძლიერებთ კიდევაც, იცით? მორალურად, სულიერად, ნუ დაგეხმარებათ აი ესე. Ძალიან კარგი მეგობარია, ხელმძღვანელი პიროვნება, მე მგონი ხედავთ, რომ მეფეა ბოლოს, ხო? მეფე და ეს ხელწამოსაკრავი ადამიანი არ არის, ეს არის კომპეტენტური პიროვნება, კომპეტენტური პიროვნება, რომელსაც აი შეეკითხები, დაეყრდნობი მის აზრებს, ჭკვიანი ადამიანია, ხო გესმით? ჭკვიანი. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი
სამომავლოდ თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს, ანუ საუბრობთ რაზე, მიმდინარეობს საჯარო გაშლა, სიჩუმეს როდის დაარღვევს. Რჩევა ტაროსგან ასეთია თქვენ გირჩევთ ტარო, რომ თქვენ გაჩუმდეთ, დაელოდოთ მის ნაბიჯებს. Როდესაც მას გაუჩნდება მუხტი, ასე ვთქვათ, მაშინ დარეკავს. Თუ თქვენ მანამდე დაურეკავთ, მაშინ მიიღებთ მისგან სიცივეს, უყურადღებობას, ხო გესმით? Ამიტომ ჯობს, რომ თქვენ დაელოდოთ მის მონატრებას. Საჭიროებს ეს ადამიანი აი ამ რაღაც აი მაუც, აი ამ რაღაცა პერიოდის, მოცდის პერიოდს საჭიროებს. სხვათაშორის დადგენილია, რომ წყვილს, ქალს და მამაკაც რომ ქონდეთ ერთგული ურთიერთობა და ხანგრძლივი დიდი ურთიერთობა, ხანგრძლივი ხო, დიდ პერიოდებზე. Ამიტომ საჭიროა მათი დროებითი რაღაცა პატარა მონაკვეთით დაშორება. Ცოტა ხანს დაშორდნენ და მოენატროთ ერთმანეთი. Ეს არის აუცილებელი რაღაცა. Არ უნდა მობეზრდეთ ადამიანებს ერთმანეთი. გესმით? Არ უნდა მობეზრდეთ. Როცა დიდი სიყვარულია, კი ბატონო, მაგრამ დღეს იშვიათია ესეთი დიდი სიყვარული, რომ წყვილს არ ბეზრდება ერთმანეთი. Მაგრამ აი ამ შემთხვევაში ვხედავთ, რომ ადამიანი საჭიროებს ცოტა არ იყოს მუხტის ამაღლებას, მონატრებას და ასე შემდეგ. Ასე რომ მიეცით დრო. Ფიქრის რეჟიმშია და ეს ადამიანი აუცილებლად გამოდგავს ნაბიჯს, იმიტომ რომ აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ესეთი სიტუაცია, ესეთი სიტუაცია, რაც მაძლევს იმის საშუალებას და იმის თქმის უფლებას, რომ ეს ადამიანი ფიქრობს უბრალოდ, აღებული აქვს რაღაცა ტაიმაუტი მოსვენების და დასვენების და ურთიერთობიდან გასვლის რაღაცა ისეთი დროებითი პერიოდი და ის აუცილებლად დაგიბრუნდებათ. Შეიძლება თქვენთვის მიუღებელი იყოს ასეთი ურთიერთობა, მაგრამ ესეთი მოცემულობა ჩემო კარგო და ვერაფერს ვერ ვიზავთ. Აქ ესე გამოჩნდა. Მაგრამ კარგი არის ის, რომ პიროვნება თქვენზე ფიქრობს და სხვაზე არა. Აი ეს არის კარგი, აი ამას უნდა მოეჭიდოთ. Მოკლედ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი აღიარება, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Აი ესე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.